ეთერში ახალი ცხრაზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ირანის წინააღმდეგ რამდენიმე საათში ევროკავშირის ემბარგო ამოქმედდება. ახალი სანქციების დაწესებით ევროპა და შეერთებული შტატები თეირანის ბირთვული ამბიციების შეჩერებას ცდილობენ. ირანის ხელისუფლების განცხადებით პროგრამა მხოლოდ მშვიდობიანი მიზნებისთვის შეიქმნა, მაგრამ დასავლეთში ეჭვიათ, რომ თეირანი ბირთვული იარაღს ამზადებს. სანქციების გამო წელს ირანული ნავთობის იმპორტი 40%-ით შემცირდა. სირიის სამოქალაქო ომის შესაჩერებლად მოლაპარაკება კვლავ ჩიხში შევიდა. ჟენევაში შეჭრებილი მსოფლიო ლიდერები პრობლემის მოგვარების მექანიზმზე ვერთანხმდებიან. დასავლეთის ინიციატივას რუსეთისა და ჩინეთის დელეგაციები ტრადიციულად ეწინააღმდეგებიან. მოლაპარაკებები ამ წუთებში წრწელდება. ისტორია მკაცრი მსაჯულია და ის ჩვენ ყველა სასტიკად გაგვას ამართლებს, თუ არ მივიღებთ სწორ გადაწყვეტილებას. კოფი ანანის მკაცრი განცხადების მიუხედავად შეხვედრის პირველი ნაწილი შედეგის გარეშე დასრულდა. რუსეთი ასადის შესვლას კატეგორიულად ეწინააღმდეგება და მოლაპარაკების პროცესში ირანის ჩართვას დაჟინებით ითხოვს. ჩვენ ვერ მივაღწიეთ შეთანხმებას რუსეთთან და ჩინეთთან. საკითხის გადაწყვეტა კვლავ ძალიან რთულია, არც კი ვიცი იქნება თუ არა ეს შესაძლებელი. ათასობით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა ჩვენი საერთაშორისო საზოგადოების პასუხისმგებლობა, ასე რომ ჩვენ ეს უნდა ვცადოთ. გაეროს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა სირიაში სამოქალაქო ომის შესაჩერებლად ახალი პროექტი მოამზადა. გეგმის მიხედვით დამასკოში თანხმობის ხელისუფლება უნდა შეიქმნას, რომელიც როგორც ასადის მთავრობის წევრებით, ასევე ოპოზიციონერებით დაკომპლექტდება. კონფლიქტის დაწყებიდან დღემდე 15000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. ძალადობა აუცილებლად უნდა შეჩერდეს და პოლიტიკური ცვლილება მოხდეს. ბატონმა ანანმა პრაქტიკული წინადადებები წარადგინა. იმედია, ეს გეგმა მხარდაჭერას მოიპოვე. ჟენევის დისკუსიას უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრები საგარეო საქმეთა მინისტრებთან ერთად თურქეთის და არაბთა ლიგის წარმომადგენლები ესწრებიან. სანამ ლიდერები სირიის შესახებ კამათობენ, დამასკოში მიამბოხებსა და სამთავრობო ჯარებს შორის გააფთრებული შეტაკებები მიმდინარეობს. დღესვე სირიის საზღვართან მობილიზებული თურქული მძიმე ტექნიკის პირველი ვიდეო კადრები გავრცელდა. სირიელი მიამბოხების განცხადებით, სარაკეტო სისტემები ახლო რადიუსის მოქმედებისთვის არის გათვალისწინებული. ძლიერი ხანძრის გამო ესპანეთში ვალენსიის რეგიონიდან 700 ადამიანის ევაკუაცია მოხდა. დამწვარია 20 ჰექტარზე მეტი ტყის ფართობი. ხანძარმა რამდენიმე საცხოვრებელი სახლი დაანადგურა. მოსახლეობა თავშესაფრებშია გადაყვანილი. ცეცხლის ჩართვას 1000-ზე მეტი მეხანძრე ცდილობს. ხანძრის გაჩენის მიზეზი არასწორად დამონტაჟებული მზის ბატარეები გახდა.